ბავშვებისათვის განკუთვნილ სათამაშო მოედანზე ხელოვნური მინდვრის საფარი ლერმოტოვის 46 ნომრის სეზონში უკვე თვეზე მეტია დაკეცილიდებს. ადგილობრივთა განმარტებით ქალაქის მერია მინდვრის ხელოვნური საფარი უბანში მცხოვრებთა მოთხოვნის შემდეგ მიიტანა, თუმცა დღემდე არც გაუშლია და შემდეგ არც მოუკითხავს. მოსახლეობის თქმით მინდვრის საფარი მეორადი იყო, ამ ხნის განმავლობაში უამინდობის შედეგად იგი კიდევ უფრო დაზიანდა. გამოუყენებელი ხალიჩის გარდა უკვე თითქმის ერთი თვეა ტერიტორიაზე მიმოფანტულია ატრაქციონების ნაწილები. ეს გდია აქანე ერთი თვეა, ერთი თვე. უყურადღებოთ, არც მოსვლა, არც პასუხი, ეს ასე ამას არ დავაგებ, ახალს მოვიტანთ იგი. არავინ კაციშვილი არ მოსულა. აი, სათამაშოები რომ იქეთაკეთ მიყრილი არის. უკან ფეხი დაუბორძო კლდე, წაიქცა და მოიტეხა ეს ხელი. არ შეიძლება, უყურადღებოთ, ჯერ ზაფხული მოდის. ბავშვებს თამაში უნდათ. აი, ასფალტი რო ასე დასხმული, ხან ერთმა ფეხი მოიტეხა, ხან ერთმა წაიქცა.